საღამშვიდობისა, თქვენ უყურებთ მთავარს 6-ზე მიშა სესიაშვილთან ერთად. Kremlis Moriki satquara tu kartuli otsnebis antidasaluri ritorikis dafaseba. Moskovshi isev sakartvelos mokhalakheebistvis savizo mimosulis gaukmebaze alaparakdnen. Sergei Lavrovis moadgili amkitsebs rom kartveli da rusi khalkhebi istoriulat da kulturulat arian gadajaqulebi, miichnevs rom sakartvelostan urtiertobebi normalizebisken midis da shemdgomi datpobistvis tsina pirobebsats asakhelebs. Guga Maisuradze esaobra qopil diplomatebsa da analitikosebs, guga saintereso vin ra dainakha Kremlis gzavni și dar rogor ucașir de băs, o la peris, acatulus, heli suplevis, medebes. Copilul diplomatului de analitică se vizhe doam sa gitan dacă și rebit pacto privat argan schodebe matit mit am ceril sa am gan schadeba sa ax urim tavari datul tăiti spiruel ro muhtino sa zoga doiba ze zegaulina meureki sal saha desaris madloba cartulot nebas kremlidan sa gare usak mite sa ministros ruseti sa gare usak mite sa ministros gan schadebi șemdom diplomatului de analitică se bea la barek na nimazero mesaris madloba kremlis credan cartulot nebis martuelobis mimart mat șias lues concretul lui davale tum sa ce n-am zer și pitulops rom, concretul lui Nabijebi se unde gada idga. Sam vidam diplomate, bida analitico, sam vidam picroberom, saubarie diplomatiuri urtietovis, ahtgenazero, melicic neba daman greveli, sakartolos, sagareu, imidžisvis, tum sakartolos, ne bisgan, mosalodneli, matuis, aris, hueloperi, amcerlit, ki devet halda da studarom, kartolos neba, cidrok, avšišia, krajem tanasi, apa sebe, nexperte, biam, cerils. Colaboraționi stiruan, ce ni heli supleba, este ce a da sturevis, așa fac ide beuri ramic. Magram. Rusetii s-a gărit să acumete samnis rusgans ha debit, e sa acumarisi arari. Anu sa ciruac ide upro didi colaboraționism, imtoro. Aia am pe lopes, ta o zoben, ara upirobe, dar amed, ide uraga spirobe bi sanat suot, ho? Da e spirobe bi raga ikneba, nu real urat sa cartoz heli su problem, pe lopes ida utmu. Ruset sa er tot visra și cirdeva, ruset tan uizo mimosua. O, anu, nahevali ruset, tvilișia ce am usulita. Akedan uin mi disehat, agan rogșit, odat znelat tarnu sad genia. Reputația, te sikne va ძალიან დამაზიანებელი, ისედაც უკვე დაზიანებული რეპუტაციისთვის დასავლეთში, რომელიც საქართველოს აქვს. Დიპლომატიურ და სალაპარაკო ენაზე ეს ითარგმნება. Ჩვენი, თქვათ, ამოცანები საქართველოსთან დაკავშირებით არაერთი ამოცანა შესრულებულია, მაგრამ დარჩენილია კიდე, თქვათ, რამოდენიმე. Აქედან ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის, ანუ რუსებისთვის დიპლომატიური ურთიერთობის აღდგენა და ზოგადად თქვენი უფრო ესეთი გამოკვეთილი და აქტიური პოზიცია ჩვენი მხარდაჭერის თვალსაზრისით. Აი ესე ითარგმნება ეს ყველაფერი. Რაც არის ჩემი აზრით სამარცხვინო საქართველოსთვის და საქართველოს ხელისუფლებისთვის, იმიტომ რომ იმ პირობებში, როდესაც თავისუფალი სამყარო და საერთოდ ნორმალური ცივილიზაცია იმყოფება ომში რუსეთთან, დღეს აი ესეთი კურკური, ვთქვათ, ხო, ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გვყავს ხელისუფლება, რომელიც არის გადაბმული რუსეთზე. Შესაძლო უვიზო რეჟიმის ამოქმედებას, რომელსაც რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო საქართველოს მიმართ განიხილავს, ამასთან დაკავშირებით კითხვები ქონდა, რა თქმა უნდა, დღეს ჩვენ ქართული ოცნების წარმომადგენლებთან, თუმცა კოლექტიურად ქართული ოცნება ამ კითხვაზე პასუხს თავს არიდებს სხვადასხვა მიზეზების გამო, ვით ამბობენ, რომ მათ არ იციან ესენი, ან კონკრეტულად იმ მომენტში ვერ გპასუხობენ ამ კითხვასთან დაკავშირებით, როგორც ჩანს მესიჯბოქსი პარტიაში შეთანხმებული არა, რაც შეეხება ოპოზიციას, ოპოზიცია პირდაპირ ამბობს, რომ ქართული ოცნება კოლაბორაციონისტი ხელისუფლება რუსეთთან აქტიურად თანამშრომლობს და მეტიც ახსენებენ საზოგადოებას, მაგალითად გასული თვეების განმავლობაში, თუ რა ხდებოდა ლარსის გამშვებ პუნქტზე ან იმ საზღვრებზე, რომ საზღვრებზე, საიდანაც რუსები საქართველოში შემოდიოდნენ, მიუხედავად იმისა, რომ მაგალითად სხვადასხვა პარტიებმა დაინიშნეს კანონპროექტი, რომ სავიზო რეჟიმი თავად რუსეთის მოქალაქეებისთვის შემოიღო საქართველოს, ამასთან დაკავშირებით ქართული ოცნების ხელისუფლება კონკრეტული ნაბიჯები არ გადადგა, შესაბამისად მათ არ გაკვირვებიათ რუსეთის მხრიდან აღნიშნული განცხადებები. Ვიზო რეჟიმზე მინდა გკითხოთ, რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილემ განაცხადა, რომ განიხილავენ ამ საკითხზე, შესაძლებელია პოზიტიური იყოს შედეგი და მართლაც გაუქმდეს სავიზო რეჟიმი. Რაც შეეხება რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს განაცხადებას, ამაზეც მომავალში უფრო მეტი ინფორმაცია როცა გვექნება, უფრო ზუსტი კომენტარის გაკეთების შემდეგ. მაპატი ერთი წუთი, ხა რაღაცები მიწვია ხელში და ესე ნუ იმასე არა გავიგე, არ ვარ გა.
მივდივარ 4-ზე, მქონდა შეხვედრა. ახლა ვერ მოვახსენე. მოგვიანებით შემეძლება. ახლა არ ამბობ. რუსეთის ხელისუფლებამ კრემლმა შეაქო საკუთარი დესანტი, ქართული ოცნება, რომელიც მან ჯერ კიდევ როგორ ჩანს 2012 წელს გადმოსხა საქართველოში. ჩვენ არ გვჭირდება არაფერი რუსეთის ფედერაციისგან გარდა ერთისა, რომ მათ დატოვონ ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიები მათმა ჯარებმა. ერთადერთი რასაც მოველით რუსეთის ფედერაციისგან, ეს არის საქართველოს ტერიტორიების დეოკუპაცია. ეს არის ერთადერთი რასაც მათგან მოველით. დანარჩენი შექებები დაუტოვონ ერთმანეთს ქართულმა ოცნებამ და კრემლმა. მე არ მიკვირს რუსეთის მთავრობისგან ეს განცხადება, ვინაიდან ნახეთ რომ საქართველოს მთავრობა არ არის მზად სავიზო რეჟიმი შემოიღოს რუსი მოქალაქეების მიმართ. ლელოს პროექტი აქვს ინიცირებული ძალიან დიდი ხანია, ძალიან კონკრეტული მექანიზმებით. ვინაიდან საქართველოს ხელისუფლებას, ესე იგი, ამდენი ის არა აქვს, არის გამბედაობა, ამდენი რაღაც სახელმწიფოებრივი აზროვნების შესაძლებლობა. აქეთ ვერ აკეთებენ იმას, რაც საჭიროა. რა თქმა უნდა, რუსეთი მეტის საშუალებას გამონახავს სათავისუფლოდ. მინისტროს, მინისტრის, ვიცე-მინისტრის, მინისტრის მოადგილის ეს განცხადება რამდენიმე საათის წინ გახდა ცნობილი, როგორც გითხარით ამასთან დაკავშირებით ქართული ოცნება კომენტარს არ აკეთებს. ბაზობ გუგა მაისურაძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროში კიდევ ერთხელ საქართველოს მოქალაქეებისთვის სავიზო რეჟიმის გაუქმებაზე ალაპარაკდნენ. თბილისთან მდგრადი კავშირების აღდგენამ მთლიანად შეესაბამება საქართველოსა და რუსეთის ხალხთა ინტერესებს, ამბობს ლავროვის მოადგილე და ამტკიცებს, რომ ქართველებსა და რუსებს აერთიანებთ მეგობრობის, კეთილმეზობლობის, საუკუნოვანი ტრადიციები, საერთო ისტორია, კულტურა, სულიერი ფასეულობები და მილიონობით ადამიანის ბედი. გალუზინი აღნიშნავს, რომ დიპლომატიური ურთიერთობები აღდგება, როგორც კი საქართველოს მთავრობა ახალ რეალობას შეეგუება. დარწმუნებულები ვართ, რომ სტაბილური კავშირების არსებობა სრულად შეესაბამება რუსეთისა და საქართველოს მოქალაქეების ინტერესებს. მათ აერთიანებთ მეგობრობის უძველესი ტრადიციები, კეთილმეზობლობა, საერთო ისტორია, კულტურა, სულიერი ფასეულობები, მილიონობით ადამიანის ბედი. ჩვენს ქვეყანაში ასობით ათასი ეთნიკური ქართველი ცხოვრობს და წარმატებით ახორციელებს თავის პოტენციალს. ბოლო დროს კი საქართველოში რუსეთის მოქალაქეების რიცხვი იზრდება. 2012 წელს ჩვენ უყოყმანოდ დაუჭირეთ მხარი თბილისის მიერ შემოთავაზებულ კურსს ორმხრივი ურთიერთობების ნორმალიზებისთვის. ახლა კი მიუხედავად რთული საგარეო ვითარებისა და დიპლომატიური ურთიერთობების არარსებობისა, რუსეთ-საქართველოს თანამშრომლობა ვითარდება. რაც შეეხება დიპლომატიურ ურთიერთობებს, ისინი 2008 წელს გაწყდა თბილისის ინიციატივით, რომელიც სამწუხაროდ კვლავაც დაბრკოლებას უქმნის მათი აღდგენის შესაძლებლობას რეგიონში არსებულ ახალ რეალობასთან წინააღმდეგობრივი პოლიტიკური მოთხოვნებით. ამრიგად ბურთი კვლავ ქართულ მხარესაა, რაც შეეხება საქართველოს მოქალაქეების რუსეთში მოგზაურობისთვის სავიზო რეჟიმის გაუქმების პერსპექტივებს არ გამოურისხავთ პოზიტიური გადაწყვეტილების მიღებას, როგორც კი ამის აუცილებელი წინაპირობები ჩამოყალიბდება. რა მოხდა ელჩების კონფერენციაზე? დღის ბოლოს პრეზიდენტმა ზურაბიშვილმა საგანგებო განცხადება გაავრცელა და დაადასტურა, რომ მისი ბოიკოტის მიზეზი ღონისძიებაზე მისთვის შეუფერებელი ადგილის გამოყოფა და მთავარსარდლის სტატუსის მიზანმიმართული დაკნინება გახდა. პრეზიდენტის უკმაყოფილების მიზეზია ისიც, რომ ხელისუფლება საკონსტიტუციო სასამართლოში დავობს და პრეზიდენტისთვის ელჩების დანიშნვის უფლების ჩამორთმევასაც აპირებს. შეგახსენებთ, დღეს პრეზიდენტი ელჩების ყოველწლიურ კონფერენციაზე პროტესტის ნიშნად არ მივიდა. რა გავიგეთ ზურაბიშვილის განცხადებიდან და როგორ აფასებენ დღევანდელ ინციდენტს პოლიტიკოსები? ნინო ღვედაშვილი გვიერთდება ამ თემით. ნინო, გისმენთ. მიშა, სალომე ზურაბიშვილის ადმინისტრაცია ახალ ვრცელ განცხადებას ავრცელებს და განმარტავს მიზეზებს, რის გამო გაუჩნდა საქართველოს პრეზიდენტს პროტესტი და არ დაესწრო ელჩების კონფერენციას. როგორც აღმოჩნდა, პრეზიდენტი განაწყენებული და გაბრაზებული არის საგარეო საქმეთა სამინისტროზე, რადგან სწორედ ამ უწყებამ პროტოკოლი დაარღვია და პრეზიდენტს მისთვის განკუთვნილი ადგილი არ მიუჩინა. სალომე ზურაბიშვილი გარდა საგარეო საქმეთა სამინისტროსი განცხადებიდან ვიგებთ,
რომ გაბრაზებული არის ასევე მთავრობის ადმინისტრაციაზე და საკონსტიტუციო სასამართლოზე, რადგან საზოგადოებას ახსოვს, რომ დაახლოებით 6 თვის წინ მთავრობის ადმინისტრაციამ საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართა იმის გამო, რომ დაედგინა უფლებები და სალომე ზურაბიშვილს საკონსტიტუციო სასამართლოში უჩივლა ელჩების დანიშვნა მოხსნასთან დაკავშირებით. სწორედ ამიტომ ახლა ვიგებთ, რომ სალომე ზურაბიშვილთან კომუნიკაცია არ აქვს არც მთავრობის ადმინისტრაციასა, არც საკონსტიტუციო სასამართლოს. Daușobelia სახელმწიფო ინსტიტუტების ღონისძიებებში მითუფრო საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ ორგანიზებულ მთავარ დიპლომატიურ კონფერენციაზე სახელმწიფო და დიპლომატიური პროტოკოლის საყოველთაოდ აღიარებული და დამკვიდრებული წესების უხეში დარღვევა. ამგვარ დარღვევას სამწუხაროდ ადგილი ჰქონდა ელჩების კონფერენციის გახსნის ღონისძიებაც და გამოიხატა ღონისძიების მასპინძლის მხრიდან საქართველოს პრეზიდენტისთვის კონფერენციაში მონაწილეობის დროს მისი სტატუსის შესაბამისი ადგილის არ განსაზღვრაში. Საკონსტიტუციო სასამართლოში მთავრობის მიერ საქართველოს ელჩებისა და დიპლომატიური წარმომადგენლობის ხელმძღვანელების დანიშნვის და გათავისუფლების საკითხთან მიმართებით საქართველოს პრეზიდენტის უმოქმედობის კონსტიტუციასთან შეუსაბამობის შესახებ სარჩელის შეტანიდან 6 თვის თავზე პრეზიდენტის ადმინისტრაციას არანაირი ინფორმაცია არ გააჩნია აღნიშნულ პროცესთან დაკავშირებით. ბუნდოვანება, რომელიც აღნიშნულმა საკონსტიტუციო სარჩელმა პრეზიდენტის კონსტიტუციურ უფლებამოსილებებთან მიმართებით შექმნა, საქართველოს სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე მოითხოვს დროულ აღმოფხვრას. Protocolurile omicvicvene psahemci po institute bisupativcemuloba sa setiaris politicuri oponente bisepa sa bebiradgantulian romași rodesas prezident i gabraze bisniada gzearmidis a setimnișnelo bishonistie baze certa șeriso imic squernis sa cartolus prezident i sesna bicic lahaus. Ახალი არაფერი არ არის ამაში, იმიტომ რომ ხელისუფლების დამოკიდებულება ცნობილია საქართველოს პრეზიდენტის მიმართ და ყველა იმ თანამდებობის პირის მიმართ, რომელიც მათი ასე ვთქვათ, მხრით მათი მიმართულებით კრიტიკას გამოთქვას და ესეთი იყო სალომე ზურაბიშვილის ბოლო განცხადებები, ხა მიუხედავად ჩემი დამოკიდებულებასა და დამოკიდებულებისა და მათ შორის ძალიან ძიმე დამოკიდებულებისა თუნდაც შეწყალებასთან დაკავშირებით სალომე ზურაბიშვილის განცხადებები უკრაინასთან მიმართებაში იყო ის განცხადებები, რომელიც უნდა ქონოდა ხელისუფლებას. ამიტომ ამ კუთხით ძალიან სამწუხაროა, რომ ხელისუფლება ესეთ ძალიან ასე ვთქვათ, დაბალ დამოკიდებულებას ამჟღავნებს ზოგადად თუნდაც ასე ვთქვათ პრეზიდენტის ინსტიტუტის მიმართ. დაუშვებელია, რომ თუ ვინმე არასწორად მოექცა პროტოკოლურად, ის გაიბუტოს და არ მივიდეს და არ პირიქით, სწორი ისა, რომ მივიდეს იქ ადგილზე და პატივისცეს მან ელჩებს. Tu scami arastorat dadges, da veragoareb sqvagvarat, dadges pekhse da ise ilaparakos. Sakhmtsipos metaurs, romelsats gatsilebit meti sakhmtsipoebrivi simboluri datvirtva aks, meti ჭკუა მოეკითხება. Მთავრობაშიო ჭკუა არავის მოეკითხება, ეს უკვე გავიგეთ. Თუ მას მოეკითხება ჭკუა, მას შეიძლება სხვანაირად უნდა მოიქცეს. შესაძლებელია ეს ხო გარკვეული დემარში იმ დამოკიდებულებების გამო, რაც ქართული ოცნება ავლენს პრეზიდენტის მიმართ. Da, მე დარწმუნებული არ ვარ, რომ მისულიყო, შეიძლება მისთვის უბრალოდ სიტყვას კი არ მიეცათ, ისე დაამცირებდნენ მას, ასე რომ შესაძლებელია ეს დაგეგმილი დემარში იყო ხალხთონი პრეზიდენტის. არ მგონია ეხა ამას რაღაცა ისეთი დიდი რეზონანსი ან დამაზიანებელი მნიშვნელობა ქონოდა, იქ სადაც არის ღარიბაშვილი, იქ სადაც არის ქართული ოცნების მაღალჩინოსნები, არ მგონია იქ საქართველოსთვის მნიშვნელოვანი და კარგი საქმეები წდებოდეს. Დღეს პრეზიდენტის ადმინისტრაციისგან კიდევ ერთი სიახლე გავიგეთ, რომელიც უკავშირდება საახალწლო ღონისძიებებს, რომელიც დაგეგმილი იყო ორბელიანის სასახლეში და მის მიმდებარე ტერიტორიაზე. როგორც ვიგებთ, ახალი წლის ღონისძიებები გაუქმდა ლოჯისტიკური პრობლემების გამო. თუმცა რა იგულისხმება ამ ლოჯისტიკურ პრობლემებში, ამ შემთხვევაშიც პრეზიდენტის ადმინისტრაცია არ აკონკრეტებს და არ არის გამორიცხული, რომ პრეზიდენტი გაურბოდეს იმ დისკომფორტს, რომელსაც უქმნიან სამოქალაქო აქტივისტები, რომლებიც უკვე 4 დღეა მართავენ ავენ აქციას პრეზიდენტის სასახლესთან და ითხოვენ ერთადერთ რამეს, გადაარჩინოს საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილმა და მიხეილ სააკაშვილს მისცეს უფლება, რომ წავიდეს საზღვარგარეთ და იმკურნალოს, და სალომე ზურაბიშვილს აქტივისტები მოუწოდებენ მისი კონსტიტუციური უფლების გამოყენებას. Მადლობთ, ნინო ღვედაშვილი იყო.
Când ar cine să cartulos mesame președinte, imotxonit Salome Zurabishvilis, să cartulos parlamentis, schwadeschwa motrovis, qolpili da mokmedi deputatebi mimartaven. Sagangebo ganzxadeba Orbelianebis sasaxlesdan gaqetda saidanats qoqnis mokmed prezidents, misi konstitutsiuri upleba mosilebebi kidev ertkhel sheaxsenis. Atonelis kuchaze shekrebilebi iqnen damoukidebeli sakartulos qvela motrovis parlamentis deputatebi da isinits vinz uzenaesi sabchos istoriul sxdomaze damoukideblobis aghdgenas dauchira mkhari. Qvela madgani tamqteba რომ დღეს სააკაშვილის გადარჩენის ყველაზე ეფექტური გასაღები სწორედ მოქმედი პრეზიდენტის ხელთაა, რომელიც მან ქვეყნის ინტერესების შესაბამისად უნდა გამოიყენოს. Საქართველოს მესამე პრეზიდენტი, მსოფლიოს რანგის სახელმწიფო მოღვაწე და თანამედროვე ქართული სახელმწიფოს ფუძემდებელი, დღეს საქართველოს მტრის პუტინის ტყვეა. საქართველოს მესამე პრეზიდენტი ციხეთა სისტემაში დაექვემდებარა შესაძლო წამებასა და არასათანადო მოპყრობას, ასევე არაადეკვატურ სამედიცინო მომსახურებას. ყოველივე ამის გათვალისწინებით ექსპერტების მკაცრი რეკომენდაციაა პაციენტ სააკაშვილის სასწრაფო გადაყვანა უცხოეთის მაღალტექნოლოგიურ კლინიკაში. ჩვენ საქართველოს პარლამენტარზე საზოგადოება მეორეჯერ ვერ მივცემთ თავს უფლებას მოგვიყვან პრეზიდენტი. შუალედური პოზიცია არ არსებობს, დუმილი კლავს. Dumili danashaulia, საქართველოს ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე მიუმართავს საქართველოს მეხუთე პრეზიდენტს. ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს გამოიყენოს კონსტიტუციით მინიჭებული უფლება საქართველოს მესამე პრეზიდენტის სიცოცხლის გადასარჩენად. ყველა დოკუმენტს მოაწერ ხელს, სადაც იქნება ადამიანის სიცოცხლის გადარჩენაზე საუბარი. ამიტომაც ვდგავართ აქ, რომ ეს უფრო დაყობს საზოგადოებას, ხდება საზოგადოების პოლარიზაცია და იცით რა არის, გვახსოვს რაც მოხდა 92 წლის სამხედრო გადატრიალების შემდეგ, უფრო სწორად ეს იყო რუსული ანექსია საქართველოში. დღესაც საქართველოს თბილისის ცენტრი, ამას გავიმეორებ ყველგან, თბილისის ცენტრი საქართველოს პრეზიდენტი, საქართველოს ჯარის მხედართმთავარი ყავთ ტყვეობაში რუსებს, რომელსაც ქართული გვარის არსებული რაღაცა პოლიტიკოსები ყარაულობენ. ეს არის და ეს, ამიტომ ჩვენ უნდა დავდგეთ დამოუკიდებელი საქართველოს სადარაჯოზე, ჩვენ უნდა დავდგეთ თავისუფალ საქართველოს სადარაჯოზე. რომ როდესაც ოდნავ მაინც თუ საერთო აქვს ქალბატონი სალომეს განცხადებებს თავისი ვითომ და ნუ ესე იგი მისი ერთგულების შესახებ დასავლური ფასეულობების მიმართ და ის ამას ბოლო ხანებში რაღაც ეგეთი რაღაც მომენტები ქონდა, ოდნავ მაინც თუ აქვს ამას გულწრფელობასთან კავშირი, ის უბრალოდ ვალდებულია, რომ ეს გააკეთოს და შეწყვიტოს ის საშინელება, რაც ხდება მიხეილ სააკაშვილის მიმართ. აქ უკვე აღარ არის საუბარი გაყვანა, აქ აღარ არის საუბარი, აქ არის სიცოცხლის გადარჩენაზე საუბარი და დარწმუნებული ვარ, ყველა ამ ადამიანს ძალიან კარგად აქვს გათავისებული თუ რას აწერდა ხელს და რას ითხოვენ საქართველოს პრეზიდენტისგან. ყველამ თუ ვინმეს რამე ბერკეტი გააჩნია, მათ შორის საქართველოს პრეზიდენტს, მას ძალიან დიდი ბერკეტი გააჩნია ამ ყველაფრისთვის და მან ძალიან კარგად უნდა გაიაზროს ეს ყველაფერი, რას ნიშნავს როგორც პრეზიდენტის ინსტიტუტის წარმომადგენელმა ამ ქვეყანაში, მთავარ სარდალმა, თუ რას ნიშნავს, როდესაც მთავარ სარდალი ფაქტიურად გაწირული ყავს სიკვდილისთვის. სკამს რომ არ გითვობენ და არ თვლიან პრეზიდენტად, იქნებ შენ მიხვდე, რომ უნდა იპრეზიდენტო და უნდა იპრეზიდენტო შენ საკუთარ ხალხთან, თორემ ღარიბაშვილთან და ივანიშვილთან რომ ვერ პრეზიდენტობს და სკამს აღარ აწვდიან ჩანს. ანუ მას აქვს ახლა ერთადერთი შანსი, რომ ის იყოს საკუთარი ხალხის პრეზიდენტი, რომელსაც უნდა მოუტანოს დეესკალაცია, სიმშვიდე და სიმშვიდე ვერ მოვა თუ ჩვენ პოლიტიკადემრები გვეყოლება. თუ მოკვდება მესამე პრეზიდენტი, ვერანაირი სიმშვიდე ვერ დაიმკვიდრებს ქვეყანაში. ამიტომ ამ ქალბატონს ამის შანსი აქვს, რომ ტალახიანი ასოებით არ ჩაიწეროს ისტორიაში. საზოგადოების, პოლიტიკოსების, სამოქალაქო სექტორის, უფლებადამცველების, ექიმებისა თუ უცხოელი პარტნიორების თხოვნასა და შეშფოთებას ხელისუფლება ისევ ნიშნის მოგებით პასუხობს და სააკაშვილის სამკურნალოდ გადაყვანაზე კვლავ არაფერს ამბობს. დღეს ქართული სახელმწიფო პენიტენციური სისტემა ზრუნავს ნებისმიერი პატიმრის ჩამრთელობაზე, ნებისმიერი პატიმრის უფლებების დაცვაზე. თქვენი უფროსების მმართველობის დროს არ იყო ესეთი დამოკიდებულება და იყო რადიკალურად განსხვავებული სურათი და დღეს
სახელმწიფო აქვს იმის უნარი, რომ იზრუნოს ნებისმიერ პაციენტზე და თუ საჭიროება სამედიცინო მომსახურებით უზრუნველყოს და ასევე იმ პირობებით და ინფრასტრუქტურით, რაც მნიშვნელოვანია პატიმრებისთვის. ერთი მიხეილ სააკაშვილი არის კონკრეტული დამნაშავე კონკრეტულ საქმეებთან დაკავშირებით, რაც ძალიან ცუდია, რა თქმა უნდა, არავის არ სიამოვნებს ის, რომ პრეზიდენტი, ყოფილი პრეზიდენტი, რომელიც იყო მთავარი იდეოლოგი, მთავარი შემოქმედი და შექმნელი იმ საშინელი რეჟიმის, რაც ქვეყანაში ხდებოდა, ადამიანების კვლა, დახოცვა, ბიზნესის რეკეტი, რა ვიცი, საპატიმროებში როგორ ექცეოდნენ ადამიანებს, ეს ძალიან კარგად ვიცი. თუმცა მას აქვს კონკრეტული დანაშაულები ჩადენილი, რაზეც იხდის საშილს. შესაბამისად, ეხლა ტოლობის ნიშნის დაყენება ევროკავშირის გაწევრიანებასთან კატეგორიულად მიუღებელია. ჩვენ რა თქმა უნდა, მაგრამ ის განცხადებები, რასაც ჩვენ ვისმენთ, არანაირი კავშირი არ აქვს არც ევროპასთან, არც ევროპულობასთან, არც დემოკრატიულ ღირებულებებთან. ეს პირველი დღიდან, როდესაც ის აღმოჩნდა საქართველოს საჭიროების დაწესებულებაში, პრეზიდენტურ სისტემაში, პირველივე დღიდან დაიწყო კამპანია თავისუფლება მიშას და მათ შიგნითაც და გარედანაც, და ერთ-ერთი მიზანი არის, რომ სააკავშირო დააღწიოს სამართლიანი საჭიროების თავი. ეს ამ მოთხოვნაში რაღაცა. თავარი არხის ინფორმაციით, მიხეილ სააკაშვილის კორესპონდენციის უფლება შეუზღუდეს. ბოლო წერილი სააკაშვილის პალატიდან დღეს საქართველოს პატრიარქის მისამართით გაიგზავნა. პენიტენციური სამსახურის მხრიდან ახალი სანქციის გატარების მიზეზი კი სავარაუდოდ გახდა რუს უფლება დამცველთა ბლოგერთან ფენიგინთან გაგზავნილი წერილი, რომლის მიღების შემდეგ რუსმა ჟურნალისტმა თქვა, რომ სააკაშვილის გასათავისუფლებლად ახალ სტრატეგიას შეიმუშავებს. მიხეილ სააკაშვილის შესახებ განცხადებას ავრცელებს პუტინის ყოფილი პოლიტპატიმარი მიხეილ ხადარკოვსკიც, რომელიც წერს, რომ სააკაშვილის დიდი გულშემატკივარი არასდროს ყოფილა, მაგრამ ახლა პოლიტიკურ პატიმარს უყურებს და სოლიდარობას უცხადებს საქართველოს მესამე პრეზიდენტს. ჩვენ როგორც დაკვირდით, ველოდებით საქართველოს ხელისუფლების გადაწყვეტილებას სააკაშვილთან დაკავშირებით. ორშაბათს კი საჯაროდ გამოაქვეყნებთ ჩვენს გეგმას, თუ როგორ ვიმოქმედებთ. ჩვენ ვიმოქმედებთ, მაგრამ ამაში აუცილებლად დაგვჭირდება ყველა ჩვენი გამომწერის, ყველა ჩვენი მაყურებლის, მსოფლიოს სხვადასხვა რეგიონში, სხვადასხვა ქალაქში, სხვადასხვა ქვეყანაში და ყველა ჩვენი მხარდამჭერის ჩართულობა. მე მოგიყვებით, როგორ ვიმოქმედებთ, მაგრამ გაითვალისწინეთ, რომ თუ გვინდა მიხეილ სააკაშვილის საკითხის მოგვარება, მაშინ ამას დიდი ჩართულობა დასჭირდება. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი მაინც იპოვოს შესაძლებლობა შეიწყალოს იგი პირველ საქმეზე, რომელზეც სააკაშვილს 6 წელი მიუსაჯეს. მიხეილ სააკაშვილის ფანი არ ვარ, მაგრამ ის ახლა პოლიტპატიმარია და მე მის მხარეს ვარ. ბავშვობიდან მახსოვს, რომ საქართველოს მაცხოვრებლებს აღვიქვამდი როგორც ძალიან კარგ და კეთილ ადამიანებს. ისინი საერთოდ არ გავდნენ სტალინს ან ბერიას. მიხეილ სააკაშვილის პატიმრობაში ყოფნა უბრალოდ სირცხვილია. დეპუტატ ანი წითლიძის მდგომარეობა საათობრივად მძიმდება. მიხეილ სააკაშვილის გადარჩენის და უცხოეთში სამკურნალოდ გადაყვანის მოთხოვნით საქართველოს პარლამენტის დეპუტატი უკვე 12 დღეა შიმშილობს. თუმცა ექიმები მისი ჯანმრთელობის მკვეთრად გაუარესების რისკებზე საუბრობენ. ამ წუთებშიც მის მდგომარეობას მეტ პერსონალი კიდევ ერთხელ აფასებს. მომეტებული რისკების მიუხედავად წითლიძე ამ დრომდე უარს აცხადებს პროტესტის ამ უკიდურესი ფორმის შეწყვეტაზე შიმშილობის დასრულებაზე. ევანდელი გადმოსახებიდან ზვიად გამსახურდიას ყველაზე სასტიკი მოწინააღმდეგეებისთვისაც კი არანაირი გამსახურდიას შეცდომა ან რიტორიკა არ ღირდა იმად, რა ჯოჯოხეთიც შემდეგ აიარა ქვეყანა. ხელისუფლებამ უნდა იფიქროს ისტორიულ პასუხისმგებლობაზე და უნდა იფიქროს იმაზე, რომ ეს სიძულვილი, რაშიც ეხლა გვაცხოვრებენ ყველას, და ეს ანგარიშწორება პრეზიდენტ სააკაშვილზე არის ის, რისიც აუცილებლად შერცხვებათ თავის დროზე. გადაარჩინონ ადამიანის სიცოცხლე, გადაარჩინონ პრეზიდენტ სააკაშვილის სიცოცხლე და ვაგრძელებ ჩემი პროტესტის ამ ფორმას.
Situați mculelo da mona, sisxli samartlebrivi devnis daqebis sapuzveli sheidzleba gaxdes. Politsielze specialur pentensiuri samsakhuris mosamsakhureze an khelisuflebis tsamomadgenelze an da sajaro daqisebulebaze tavdasxma. Soret an mimartulebit daiqo gamozieba romosats jer konkretuli braldebuli gamuketili arqaps. Magram gamozieba interesi aks konkretuli samokhalako aktivistebis mimart, problemats pentensiuri samsakhuris tsamomadgenels saakashulis processe kritikuli shezakhilebit daqo. Chamutul ადამიანებზე da guacuz informația romes pirtatre, kidev gaizdeba, armoeb sisxli samartlebrivi devna, ese tsaris chuen skhelt arsebuli informația, chueni informatsiit apireben am adamianebis dakavebas da 4-dan 7 tslamde mukhlis miqenebas kholodam kholod imistvis, rom isini aprotesteben qlel rejims. Saubaria prezident Saakashvilis Procurorze romelic, ertertia prezident Saakashvilis tsamebelta shoris. Arts mukhli utkhamt, arts saertot temaze ulaparakiat. Mă uitare, magistrul Mosamaslis a dat cum unde gamugit hoze mival, când tânăr a pus acum arma cu tine, nu tradițiul lor, rogat polițiul tu magam. Erti nișan dublu tema, isarisro, saki tri isarisro, poliția razdo sarmul sula, uțabis posatana tsahș, ai ateulobit, tapatim rebebi, arat Am acrocoșos, s-a schimbat sacmea, a zrulida, m-au ident sacși sami polițieli. Cine s-a cartos mocala chef, rigit mocala chef, patriote, fromlebiți, vițau, s-a cartos mesame prezent, romul va cecna, e scala ki s-a dat se caut gaward, cala ki batumi, da cine cu Canada, institutul ebi, ai am adamias, si heși claven, da cine, ai am cleleps, vezahit moneps, da am izgamo, cine guibare, da si s-a martis sacmea, s-a zrauen, da me piradat, da mi reches, ușin, hesa ceha zam. Mica ușir de dacăre bolițesit unda tro dam kithon, dacă armit ginon rogot chans brali, ce am zaduart. Rosa rusului politicaris, cu eganași represie bisuisaz am zaduart. Vin cafe bodi ezoși, cu acțiis monatile tanertat, sa sa marcos ezoși, halchi mi vida, mancana stan sa da sa procurori cite boda ucoe, da ubralot șed zahilebit, mona șed zahilebit, gavațilet is sa sa marcos ezos ezodan. Da, ratom unda tsqindes monas tu monas dauzaxeb es uqe gasa gaugebaria. Gadaarchine mesame prezidenti kampaniis farglebshi natsionaluri mozdraobis tsevri Sofo Japaridze telavshi chavida. Opozitsionerma khalakis agrarul bazarshi dasakmebuleb sakartvelos mesame prezidentis jarmtelobis shesakheb informatsia miatsoda. Matki Mikhail Saakashvilis shetsqalebis tkhonit mokmet prezident Salome Zurabishvilis tserilobit mimartes. Kampaniias sakutari surulit cheuvertnen is mokhalakheebits romlebits tvlian rom qopili prezidenti unda gadarchis. Zurabishvilis tserili gaugzavna Simonazonma deda Sidoniamats. Განურჩევლად პოლიტიკური შეხედულებისა და გემოვნებისა ყველა ერთხმად აღნიშნავს, რომ ყველას აქვს სიცოცხლის უფლება, ყველას აქვს ჯანმრთელობის უფლება, ყველამ ერთად აღნიშნა, რომ ჩვენ უნდა გადავარჩინოთ ქვეყნის მესამე პრეზიდენტის სიცოცხლე აუცილებლად, იმიტომ რომ არაფერია იმაზე ღირებული, ვიდრე ადამიანის სიცოცხლე და ამიტომ ვაგრძელებთ, ვაგრძელებთ რეგიონებში სიარულს. Ეს მარტო მესამე პრეზიდენტის პირადად კი არ ეხება და მის ოჯახს ან მის მხარდამჭერებს, ეს საქართველოს ინტერესებშია და სწორედ ამიტომ მივმართე მე ქალბატონ პრეზიდენტს თხოვნით, რომ დარწმუნებული ვარ, რომ თვითონაც იაზრებენ, რამდენად მნიშვნელოვანია საქართველოს მომავლისთვის, რომ ეს ადამიანი არ გარდაგვეცვალოს პატიმრობაში. რაღაცნაირად ღირსების საკითხია საქართველოსი, რომ ამ შოუს არ უყუროთ. ხალხი ხედავს, რომ ის ძალიან ცუდად არის, კვდება, ნელ-ნელა სიკვდილით კლავენ ამას და მინდა ქალბატონ სალომეს მივმართო, არ დაუშვას კიდევ ერთი პრეზიდენტის სიკვდილი და ჩვენ ამით მთელი საქართველო ცუდ დღეში ჩავარდებით. მივმართავ ქალბატონ სალომეს, რომ შეიწყალოს მსოფლიო მნიშვნელობის პიროვნება. Batoni Mișa Saakashvili. Ai ce-mi tu nu ai Et cu costul zero, gore da obi, arăt să am hela să hel ce mă mită, ce s-a tgile bi. Trei, parcă de rava. Belarus și Rusetis mier miciodebuli Iskanderis tacticuri saraketo sisteme bi da S-36 tipi Saharo tavdatsvi sisteme bi ganlagebuli da mzadaris dasakhuli amutsanebis shesasrulebat. Amgvar ganchadebas Belarusis tavdatsvi saministro avtseleps, tumtsa agar akonkretebs randomi Iskanderis sistemazea saubari. Iskanderi aris martvadi saraketo sistema, romlis mokmedebis radiusi 500 kilometramdea. Mis shesadzeblobebshi choulebrivi an virtuli kobinis gadatana shedis. Dges ve randomi meapetkeba Rusetshi, Saratovis
ოლქში, ენგელსის სამხედრო აეროდრომზე მოხდა. Გავრცელებული ინფორმაციით იქ არის მსხვერპლიც რუს სამხედროებს შორის, რუსული მხარე ამტკიცებს, რომ უკრაინული დრონი ჩამოაგდეს და მსხვერპლიც ამის შედეგად დაფიქსირდა. უკრაინული მხარე კი არცელებს ინფორმაციას წარმატებული სამხედრო ოპერაციის შედეგად. სწორედ აღნიშნული სამხედრო აეროდრომი იყო ის ობიექტი, საიდანაც რუსული ბომბდამშენები უკრაინის მიმართულებით საბრძოლო გაფრენებს ახორციელებდნენ. Რუსეთის შინაგან საქმეთა სამინისტრომ კი ბულგარელ ჟურნალისტ ხრისტო გროზევზე ფედერალურ დონეზე ძებნა გამოაცხადა. უცხების ოფიციალურ გვერდზე წერია, რომ ჟურნალისტს რუსეთის სისხლის სამართლის კოდექსის ერთ-ერთი მუხლით ედება ბრალი, თუმცა რომლით აღარ კონკრეტდება. რუსული საინფორმაციო სააგენტო რია ნოვოსტის ცნობით, საქმე ეხება მუხლს რუსულ ჯარზე ყალბი ინფორმაციის გავრცელების თაობაზე. ხრისტო გროზევი არის გამომძიებელ ჟურნალისტთა ჯგუფ ბელინგკეთის წევრი. ერთ-ერთი ბოლო ჟურნალისტური გამოძიება უკრაინის ომში ეხებოდა. გროზევის ჯგუფმა იმ დანაყოფის წევრები გაშიფრა, რომლებიც რუსეთის ფედერაციიდან უკრაინის მიმართულებით სტრატეგიული ობიექტების და საცხოვრებელი უბნების დაბომბვას ფრთოსანი რაკეტებით და დრონებით ახორციელებდნენ. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. საღამოს 9 საათზე თქვენ წინგელით მთავარი საინფორმაციო გამოშვება. მე რაგან შედეგებით ნახავს.